რებიც ჩემს საჯარო ლექციას. მინდა მადლობა გადავუხადო ორგანიზაციის ხელმძღვანელს ქაბატონ ეკატერინე ჭელიძის მოწვევისათვის. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო პროექტია. ამასთან ძალიან მიხარია, რომ ეკა და ასევე ორგანიზაციის სხვა წევრები არიან ჩვენი სამართლისა და საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტის წარმატებული სტუდენტები. ვფიქრობ, რომ მათ წარმატებაში დიდი წვლილი ჩვენმა ფაკულტეტმა და მისმა დეკანმა ირაკლი გაბისონიამ შეიტანა, ვინაიდან ბატონ ირაკლი მუდმივად ზრუნავს სტუდენტების განვითარებაზე და წარმატებაზე, რაშიც ვფიქრობ, რომ ეკაც დამეთანხმება. რაც შეეხება უშუალოდ დღევანდელ ჩვენ საჯარო ლექციას, ახლა გაგიზიარებთ სლაიდს, ვინაიდან უფრო საინტერესო იყოს. Chans ek a khos slide. Dir chans. კი ბატონო, დღეს დღევანდელი ჩვენი თემა, როგორც ეკამ აღნიშნა, არის დისკრიმინაციასთან ბრძოლის ეროვნული და საერთაშორისო მექანიზმები და მოგახსენებთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ადამიანის უფლებები და თავისუფლებები აღიარებულია და უზრუნველყოფილი არაერთი საერთაშორისო კონვენციითა და დეკლარაციით, დღეს 21 საუკუნეში ჯერ კიდევ მწვავე დგას ადამიანის უფლებების დარღვევის საკითხი. ადამიანის უფლებები ირღვევა არა მარტო შრომის, ასევე სისხლის, სამოქალაქო და სხვა სფერო ებში. აღსანიშნავია, რომ აღნიშნული პრობლემა არ ეხება რომელიმე კონკრეტულ სახელმწიფოს, ეს არის გლობალური პრობლემა და შეიძლება ითქვას, რომ ეს ერთგვარად არის ნებისმიერი სახელმწიფოს ეროვნული უშიშროების უზრუნველყოფის ერთ-ერთი საკითხი, ვინაიდან დისკრიმინაცია ქმნის სოციალური კონფლიქტის საფრთხეს. სწორედ ეროვნული უშიშროების უზრუნველყოფა უზრუნველყოფის სისტემის ფორმირება ხდება პიროვნების, საზოგადოებისა და სახელმწიფოს დასაცავად. აი ეს არის სწორედ უშიშროების ერთ-ერთი მიზანი. დღეს ეს, როგორც აღნიშნე, დისკრიმინაცია და თვითონ ადამიანის უფლებების სხვადასხვა სფეროში ხორციელდება. რა თქმა უნდა, დღეს ამას ჩვენ სრულად ვერ მოვიცავთ საჯარო ლექციის ფორმატიდან გამომდინარე, ამიტომ მე უშუალოდ შევეხები ადამიანის უფლებების დარღვევას შრომის სამართალში. კერძოდ კი ვისაუბრებ, რა არის დისკრიმინაცია, დისკრიმინაციის რა ფორმები და სახეები არსებობს, როგორ რეგულირდება ეროვნულ და საერთაშორისო ზე, რა ცვლილებებია შრომის კოდექსში და რა სასამართლო პრაქტიკა არსებობს ამ კუთხით. სანამ უშუალოდ დისკრიმინაციაზე გადავიდოდი და მის ცნებებსა და სახეებზე, მინდა გითხრათ, რომ ქართული შრომის სამართლის ისტორიული განვითარებისა თვა იწყება საქართველოს დამფუძნებელი კრების მიღებული 1920 წლის 14 აგვისტოს კანონით. ეს იყო შრომითი ხელშეკრულების შესახებ, მაგრამ უკვე საბჭოთა რეჟიმის დამყარების შემდეგ შრომით ურთიერთობებს საქართველოში არეგულირებდა 1973 წლის შრომის კანონთა კოდექსი. ამ კოდექსის თავისებურება იყო ის, რომ შრომა იყო როგორც ვალდებულება, ასევე როგორც უფლება, ასევე ვალდებულება. ვალდებულება ეს პირდაპირი მნიშვნელობით, ვინაიდან პირი, რომელიც იყო ქმედუნარიანი, შეეძლო მას ემუშავა და არ იმუშავებდა, სისხლის სამართლის კანონმდებლობით ისჯებოდა იგი. შრომითი თავისუფლება უკვე მოპოვებული იქნა 1995 წლის კონსტიტუციით, საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის კონსტიტუციით, როდესაც დაიშალა საბჭოთა რეჟიმი. ეს უფლება განმტკიცებული იქნა უკვე მოგვიანებით 1997 წლის საქართველოს შრომის კანონთა კოდექსით. შემდეგ უკვე ახალი კოდექსი შეიქმნა, შრომის კოდექსი 2006 წელს, რომელშიც პირველად იქნა მოცემული დისკრიმინაციის აკრძალვის პრინციპი. ეს პრინციპი დაიხვეწა უფრო მოგვიანებით 2013 წელს და უფრო მეტი ფუნქცია შეიძინა ამ საკითხმა. უკანასკნელი ცვლილებები კი შრომის კოდექსში შევიდა 2020 წლის 19 სექტემბერს, რაზეც უკვე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ.
საქართველოს სავალდებულოდ აღიარებს არაერთმნიშვნელოვან საერთაშორისო აქტს, რომლებიც შრომის უფლების დაცვის საკითხს შეეხება. მაგალითად, საქართველოს მიერ რატიფიცირებულია ევროპის სოციალური ქარტია. საქართველოს სავალდებულოდ აღიარებს ქარტის ცალკეულ მუხლებს, რომელიც მოიცავს ორსულობისა და ბავშვის გაჩენის შესახებ დასაქმებულ ქალთა დასვას, შრომის სამართლიანი ანაზღაურების შესახებ და ასე შემდეგ, ხომ? ასევე საქართველოს მიერ რატიფიცირებულია შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის კონვენციები, ეკონომიკური, სოციალური და კულტურული უფლების შესახებ საერთაშორისო პაქტები და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანია ერთი ხელშეკრულება, ჩემს აზრით, ალბათ ამეთანხმებით, ეს არის 2014 წელს ევროკავშირთან დადებული ასოცირების ხელშეკრულების შედეგად საქართველომ იკის რავალდებულება განახორციელოს თავისი კანონმდებლობის ეტაპობრივად დაახლოება ევროკავშირის სამართალთან. აღნიშნული ვალდებულების ფარგლებში მოხდა დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ საქართველოს კანონის მიღება, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ამ დისკრიმინაციული კანონის შედეგად აიკრძალა დისკრიმინაციული ქმედების წაქეზება და ხელშეწყობა. ასევე ამით განისაზღვრა პირდაპირ და არაპირდაპირ დისკრიმინაციის ცნება. გარდა ამისა, იგი ვრცელდება როგორც ადმინისტრაციულ ორგანოებზე, ისე ფიზიკურ პირებსა და კერძო სამართლის იურიდიულ პირებზე. გარდა ამისა, ამ კანონს აქვს სხვა მრავალი დადებითი მხარე, მაგრამ აღარ შევჩერდები ამ საკითხზე. რაც შეეხება უშუალოდ დისკრიმინაციას, მის ცნებასა და სახეებს, მოგახსენებთ, რომ საქართველოს შრომის კოდექსის მეოთხე მუხლი განმარტავს დისკრიმინაციის ცნებას, რომლის თანახმადაც დისკრიმინაცია არის განზრახან გაუფრთხილებლობით პირის განსხვავება ან მისთვის უპირატესობის მინიჭება რასის, კანის, ფერის, ენის, ეთნიკური ან სოციალური კუთვნილების, ეროვნების, წარმოშობის, ქონებრივი ან წოდებრივი მდგომარეობის, შრომითი ხელშეკრულების სტატუსის, საცხოვრებელი ადგილის, ასაკის, სქესის, სექსუალური ორიენტაციის, შეზღუდული შესაძლებლობის, ჯანმრთელობის, მდგომარეობის, რელიგიური, საზოგადოებრივი, პოლიტიკური ან სხვა გაერთიანებისადმი კუთვნილების, ოჯახური მდგომარეობის, პოლიტიკური ან სხვა შეხედულების გამო ან სხვა ნიშნით, რომელიც მიზნად ისახავს ან იწვევს დასაქმებასა და პროფესიულ საქმიანობაში თანაბარი შესაძლებლობის ან მოპყრობის უარყოფას ან ხელყოფას. როგორც ხედავთ, საკმაოდ ვრცელია დისკრიმინაციის ცნება და თითქმის მოიცავს ყველა ფორმას. თქვენი ყურადღება მინდა შევაჩეროთ დისკრიმინაციის ერთ ფორმაზე, ეს გახლავთ პოლიტიკური ან სხვა შეხედულების გამო ან სხვა ნიშნით დისკრიმინაცია და რას გულისხმობს ეს, ხომ? ეს გულისხმობს დამსაქმებლისათვის მიუღებელ ან განსხვავებულ შეხედულებას. მასში ასევე მოიაზრება დასაქმებულის იდეოლოგიური, პროფესიული ან პირადი შეხედულება ამა თუ იმ საკითხის შესახებ. ანუ კანონმდებელმა არ დატოვა საკითხი, რომელიც არ ჩადო ამ ცნებაში და აი ეს ვრცელი განმარტებაც მისცა მას, რომ არ მომხდარიყო რაიმე სახით დასაქმებულის დისკრიმინაცია, რაც ძალიან მისასალმებელია, ცხადია. აქვე მინდა გაგასნოთ თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ამ საქმის თანამედროვე ქართული შრომის სამართლის მოქმედების პერიოდში. სასამართლომ პირველად დაადგინა დისკრიმინაცია და თან სხვა ნიშნით, ამიტომ გადავწყვეტე, რომ წარმომედგინა თქვენთვის ეს საქმე. ცხადია, საქმე არის ძალიან დიდი, ამიტომ მე ვეცადე, რომ მთავარი არსი წარმომედგინა თქვენთვის სლაიდის სახით. ეს ჩავდა უფრო ცხადად, უსურველი გექნებათ, პარალელურ რეჟიმში შეგიძლიათ მიადევნოთ თვალი, მაგრამ ვარ გადაგღალოთ, მე ძალიან მოკლედ მოგახსენებთ. მოკლედ, ამ საქმეში მოსარჩელი გახლავთ მხ, მოპასუხე თბილისის არქიტექტურის სამსახური. მოსარჩელე მხ 2006 წლის თებერვლიდან იყო არქიტექტურის სამსახურის სამეცნიერო მეთოდური საბჭოს წევრი. შემდეგ უკვე 2008 წლის 31 დეკემბერს დაიდო ახალი ხელშეკრულება ამ ორ მხარეს შორის და ამ შემთხვევაში მოსარჩელე დასაქვდა სანებართო განყოფილების სპეციალისტის თანამდებობაზე, რომლის ხელშეკრულების ვადა იწურებოდა 2009 წლის 1 ივლისს, მაგრამ დამსაქმებელმა 2009 წლის 23 თებერვალს მოსარჩელესთან მუშალა შრომითი ხელშეკრულება. ამის გამო დასაქმებულმა უჩივლა სასამართლოში დამსაქმებელს დისკრიმინაციის კუთხით, ანუ იგი აცხადებდა, რომ მასზე განხორციელდა დისკრიმინაცია, მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ არ ვეთანხმებოდა
საქმეების სასამართლო გადაწყვეტილებას წინსწრებად გეუბნებით, იმიტომ რომ მინდა უფრო გაამახვილოთ ყურადღება და შემდეგ შეიძლება კომენტარებშიც დაწეროთ თქვენი მოსაზრება მოკლედ, იმიტომ ვიცი რომ ფორმატი თვალისწინებს იმას, რომ შეგიძლიათ კითხვები დაწეროთ ჩატში და მე შემდეგ ლექციის ბოლოს მე გავცემ ყოველივეს პასუხს თუ რამე შეკითხვა გექნებათ, მაგრამ ძალიან მაინტერესებს თქვენი მოსაზრება და ეთანხმებით თუ არა სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას. როგორც მოგახსენეთ, მე არ ვეთანხმები და ამასაც მოგახსენებთ, რატომ არ ვეთანხმები. მოკლედ საქმე მდგომარეობს იმაში, რომ მოსარჩელეს ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც იყო საბჭოს წევრი, ჰქონდა უთანხმოება დამსაქმებელთან, კერძოდ კი ეგი ერთ-ერთი ქუჩის რეკონსტრუქციის პროექტთან დაკავშირებით გამოთქვავდა კრიტიკულ მოსაზრებას და ამას აფიქსირებდა ხმამაღლა და ასევე სასახული იქნა საბჭოს ოქმში. გარდა აღნიშნული მოსარჩელისა, კრიტიკულ მოსაზრებას გამოთქვავდნენ აღნიშნულ პროექტთან დაკავშირებით სხვა საბჭოს წევრები, რაც ასევე ასახული იქნა საბჭოს ოქმში. მას შემდეგ, რაც დაიდო ახალი შრომითი ხელშეკრულება 2009 წლის 14 თებერვალს, დამსაქმებელი კიდევ ერთხელ დაუკავშირდა დამსაქმებელს სატელეფონო ზარზეა საუბარი და განუცხადა, რომ იგი ისევ არ ეთანხმებოდა აღნიშნულ პროექტს და ძალიან წინააღმდეგი იყო ამ პროექტს. ამ ზარის შემდეგ, ორი დღის შემდეგ დამსაქმებელმა დაიბარა დასაქმებული სამსახურში და მოსთხოვა, რომ წასულიყო სამსახურიდან, თავისი ნებით დაეწერა განცხადება. ოღონდ ეს ყოველივე, ეს სატელეფონო ზარიც და განცხადება იმისთვის, რომ უნდა დაეწერა თავისი ნებით და წასულიყო სამსახურში, სასამართლომ დაადგინა მოსარჩელის ახსნა განმარტების საფუძველზე. ანუ სხვა მტკიცებულება ამის არ არსებობს, რომ რეალურად დარეკა დასაქმებულმა დამსაქმებელთან და ასევე დამსაქმებელმა აიძულა, რომ წასულიყო სამსახურიდან, ხო? მხოლოდ არსებობს დასაქმებულის ახსნა განმარტება, რაც სასამართლო მტკიცების სახით მიიღო. ხო, ანუ ვამბობდი იმას, რომ მოსთხოვა დამსაქმებელმა დასაქმებულს წასულიყო სამსახურიდან, რაზეც უარი განუცხადა დასაქმებულმა პირმა, რის შემდეგაც დამსაქმებელმა იგი სამსახურიდან გაათავისუფლა კოდექსის 28 მუხლის საფუძველზე. სასამართლომ ჩათვალა, რომ შრომით სამართლებრივ ურთიერთობებში, როდესაც მოსარჩელე მიუთითებს მის მიმართ დისკრიმინაციის განხორციელების თაობაზე და მას როგორც უშუალო თვითმხვევას მოჰყავს კონკრეტული ფაქტი, მოპასუხე როგორც იურიდიული პირი, ვამახვილებ ყურადღებას, მოპასუხე როგორც იურიდიული პირი, ვალდებულია დაადასტუროს, რომ მოსარჩელის მიერ მიყენებული ფაქტის სინამდვილეს არ შეესაბამება. ანუ მტკიცების ტვირთი რეალურად დააკისრა დამსაქმებელს, მაგრამ როგორც იურიდიულ პირს. სასამართლო მოსარჩელის ახსნა განმარტება დისკრიმინაციული მოპყრობის თაობაზე უტყუარად მიიჩნია მას შემდეგაც მოპასუხემ ვერ დაადასტურა საწინააღმდეგო, ხო? რეალურად არ ჰქონდა მას არანაირი ფაქტი, რომ დაემტკიცებინა საწინააღმდეგო. ამასთან დაკავშირებით ევროპასა და ამერიკის შეერთებულ შტატებში გავრცელებული ტვირთის კონცეფციის თანახმად, მას შემდეგ რაც მოსარჩელე ჩამოაყალიბებს მის მიმართ დისკრიმინაციის განხორციელების გონივრული ვარაუდის საფუძველს, დამსაქმებელი ვალდებულია დაამტკიცოს, რომ დისკრიმინაციას არ ჰქონია ადგილი. თბილისის საქალაქო სასამართლო მეგობრებო გაითვალისწინა გარკვეულწილად, ხომ, ეს კონცეფცია, რომელიც აქ ჩამოყალიბებულია, ამასთან სასამართლომ დააკონკრეტა საკუთარი მიდგომა და მტკიცების ტვირთი დააკისრა მხოლოდ საჯარო სამართლის იურიდიულ პირს. ასეთი მიდგომა უცხოა საზღვარგარეთის ქვეყნების პრაქტიკისათვის, რაც არც არის გასაკვირი ალბათ, იმიტომ რომ დღეს მით უმეტეს ამაზე საუბარი ზედმეტია, იგი ეკისრება როგორც საჯარო, ისე კერძო სექტორს, ხო? მოკლედ ამ საქმის დასასრული გახლავთ ის, რომ სამართლებრივი შედეგი არის ის, რომ სასამართლომ ჩათვალა, რომ მუხლის მიმართ ადგილი ჰქონდა დისკრიმინაციას თან სხვა შეხედულების გამო. და რატომ არ ვეთანხმები, არ ვიცი, ალბათ საინტერესო იქნება თქვენთვისაც ჩემი აზრი, რატომ არ ვეთანხმები ამას. პირველ რიგში, იმიტომ რომ არ არსებობს, შეიძლება ითქვას, მტკიცებულება იმის, რომ განხორციელდა დამსაქმებელზე უკაცრავად დასაქმებელი
კიცებულზე დისკრიმინაცია და რატომ. კიცებულებად რაც მიიღო სასამართლომ, ეს იყო ოქმი, საბჭოს ოქმი, რომელიც იქნა წარმოდგენილი, მაგრამ შეხედეთ, ოქმში კი ბატონო დასაქმებული მოსარჩელე ამახვილებდა ყურადღებას და თავის კრიტიკულ მოსაზრებას აფიქსირებდა, ასევე სატელეფონო ზარიც ასე ვთქვათ, მიიღო მტკიცებულება და კი ბატონო განხორციელდა, მაგრამ გარდა ამ ადამიანისა განსხვავებულ აზრს, ანუ კრიტიკულ მოსაზრებას აფიქსირებდნენ სხვა საბჭოს წევრებიც. ხო, სად არის აქ უთანასწორობა? ანუ სასამართლო გეუბნება, რომ დისკრიმინაციაო ისო და ჩვენ როგორც გაგაცანით დისკრიმინაციის ცნება არის ის, თუ უთანასწორობაში იმყოფება დასაქმებული სხვა დასაქმებულთან შედარებით. ხო, რეალურად თუ ეს ერთი მხარე, ხო, ერთი ადამიანის მხრა აფიქსირებდა თავის კრიტიკულ მოსაზრებას, გარდა მაგისა სხვა თანამშრომლებიც იგივე პოზიციაზე იმყოფებოდნენ და ეთანხმებოდნენ მხოლოდ, ხო, ამ მოსაზრებაში, ანუ სად დაირღვა მაშინ ამ ადამიანის უფლება მოსილება, ხო, უფლებები. მე ვფიქრობ, რომ სასამართლოს უნდა გამოეძახებინათ, უმაინც და მაინც მტკიცებულებად იღებდა ამ საბჭოს ოქმებს, უნდა გამოეძახებინათ და უნდა და მოეთხოვა, რომ დაედასტურებინათ, თუ იმყოფებოდა ეს პირი განსხვავებულ მდგომარეობაში დანარჩენ დასაქმებულებთან შედარებით. მოგეთ, ეს ერთი, რატომაც არ ვეთანხმები სასამართლოს გადაწყვეტილებას. მეორე ის, რომ ჩემი აზრით არ უნდა მიიღო ახსნა განმარტების სახით ის, რომ თუმცა დაუკავშირდა განახორციელა სატელეფონო ზარი და მე შემდგომ მითხომ მოსთხოვა დამსაქმებელმა, რომ წასულიყო სამსახური. ხო, იმიტომ რომ სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 102 მუხლი გვეუბნება, რომ თუ რამე მტკიცებულების სახით მოყვავს, ის უნდა დაუმტკიცოთ, რომ რეალურად არსებობდა, თორე ასე ალბათ ძალიან ბევრი რამ შეიძლება დავაბრალოთ ადამიანს, თუ ვერ დაუმტკიცეთ, ხო, რაღაცა ტვირთი ხომ და გქონდეთ ჩვენს მტკიცების. მესამე ვფიქრობ, რომ თუ მაინც და მაინც უნდა ეჩილა ამ ადამიანს გადაწყვეტა, რომ ეჩილა დამსაქმებლისთვის, ალბათ უფრო შევიწროების კუთხით უნდა ეჩილა, ვინაიდან დისკრიმინაციის სხვა ფორმებთან შედარებით შევიწროებაც არის დისკრიმინაციის ერთ-ერთი ფორმა. შევიწროებისგან, ან დისკრიმინაციის სხვა ფორმებთან შედარებით შევიწროებას არ უნდა მტკიცება, ანუ სხვა თანასწორობის დარღვევის კუთხით არ უნდა მტკიცება, მიმიხვდით? როდესაც დისკრიმინაციის სხვა ფორმები არსებობს, უნდა იყოს ვიღაც ადამიანი, სხვა ადამიანი, რომელთანაც მოხდება შედარება, დაირღვა თუ არა შენი უფლებები იმ ადამიანთან შედარებით, ხო? მაგრამ როდესაც შევიწროება, ამ შემთხვევაში არ გვინდა ამის მტკიცების, არ გვაქვს ამის მტკიცების ვალდებულება და ამაზე ჩემ შემდეგ სლაიდში გესაუბრებით. აგერ ამ შევიწროების დისკრიმინაციის ფორმად შევიწროებას ცალკე ეფე პუნქტად გამოყოფს შრომის კოდექსი, რომელიც მოიცავს სამუშაო ადგილზე შევიწროებას, რომელიც მიზნად ისახავს ან იწვევს პირის ღირსების შელახვას და მისთვის დამაშინებელი მტრული დამამცირებელი ღირსების შემლახველი ან შეურაცხყოფელი გარემოს შექმნას, ხო? აი ეს მოიცავს შევიწროების ფორმას. ამერიკის შეერთებული შტატების უზნაეს სასამართლომ ერთ-ერთ საქმეზე განმარტა, რომ მტრული სამუშაო გარემოს შექმნა არ არის აუცილებელი, ასახავდეს ეკონომიკურ ან მატერიალურ ზიანს და ცხადია ეს ესეა. საკმარისია შეურაცხყოფელი გარემოს შექმნა. სასამართლომ განმარტა, რომ დისკრიმინაციული შეურაცხყოფელი სამუშაო გარემო ხშირად ამცირებს დასაქმებული სამუშაო შესრულების ხარისხს, სურვილს უკარგავს დასაქმებულს დარჩეს სამუშაოზე ან დაწინაურდეს. ალბათ ყველა დავეთანხმებით ამ განმარტებას, ვინაიდან მართლა ძალიან ძნელია იმუშაო მტრულ გარემოში და რაღაცა გქონდეს მიზანი, რომ შეასრულო შენი საქმიანობა კეთილსინდისიერად და ჯეროვნად, ხომ, რომ გინდოდეს ძალიან რთულია. ეს გახლავთ ფრანგი ადვოკატი, ცნობილი ჟან ჟორჟ ბეტო, რომელსაც ჰქონდა თავისი საადვოკატო ბიურო, მაგრამ მისმა თანამშრომლებმა უჩივლეს არაჯანსაღი გარემო შექმნის გამო და ასევე პარიზის ადვოკატთა საბჭომ სანქციები დაუკისრა მას. კერძოდ, მომჩივათა განცხადებაში საუბარი იყო სხვადასხვა სახის არასასრულ ხშირ ფიზიკურ კონტაქტზე ბეტოს მხრიდან. დადგინდა, რომ ადვოკატის მსგავსმა დამოკიდებულებებმა თანამშრომლებსა და სტაჟიორების მიმართ შექმნა შიშსა და დამცირების ატმოსფერო სამუშაო ადგილზე და აქედან გამომდინარე საბჭო მიიღო სანქციები მის წინააღმდეგ. ეს საქმეც ძალიან, ესე იგი,
მოცულობი დიდი იყო, ამიტომ მე აღარ ჩავდეს, რომ თქვენთვის დამკვლელი არ ყოფილიყო, მაგრამ ალბათ ძალიან კარგი მაგალითია იმისა, რომ კეთილსინდისიერად მოექცე შენს თანამშრომლებს და ცხადია თანამშრომლებიც ვალდებული არიან კეთილსინდისიერად შეასრულონ შენი სამუშაო. ცხადია ამ ადვოკატის საქმიანობა ძალიან უკან დაიხევდა და შეიძლება ითქვას, რომ დასრულდა მისი კარიერა ამ საქმის გამო. Კარგით, დისკრიმინაცია არის ორი სახე, ეს არის პირდაპირი და ირიბი დისკრიმინაცია და რა განსხვავება ამ ორ სახეს შორის, ახლა მოგახსენებთ. პირდაპირია დისკრიმინაცია, როდესაც შრომის კოდექსის მეოთხე მუხლის პირველი პუნქტით გათვალისწინებული რომელიმე ნიშნის გამო, ეს ნიშნები გახლავთ ის, რომელიც მე დისკრიმინაციის ცნების დროს ჩამოგითვალეთ, ხო, რომელიმე ნიშნის გამო პირის მიმართ ხორციელდება არათანაბარი მოპყრობა სხვა პირთან შედარებით, რომელიც იმავე ამსგავს მდგომარეობაში არის ან შესაძლოა ყოფილიყოს. სწორედ აი ამაზე გავამახვილე მიყურადღება, როდესაც სასამართლოს გადაწყვეტილებას არ დავეთანხმე, ალბათ უნდა ეხელმძღვანელა სასამართლოს აი ამ პუნქტით. ხო, ირიბია დისკრიმინაცია, როდესაც ნეიტრალური დებულება კრიტერიუმი ამ პრაქტიკას ემოჩამოთვლი რომელიმე ნიშნის გამო, იგივე ნიშნებზია საუბარი, სხვა პირთან შედარებით არახელსაყრელ მდგომარეობაში აყენებს, გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც ასეთი დებულება კრიტერიუმი ამ პრაქტიკა ობიექტურად არის გამართლებული კანონიერი მიზნებით. Უფრო კარგად რომ აღიქვათ ეს პირდაპირ და ირიბი დისკრიმინაცია, მე მაგალითიც ჩაგიდეთ სლაიდში. მაგალითად, პირდაპირია დისკრიმინაცია, თუ ორსულობის გამო დამსაქმებელი დასაქმებულს კონტრაქტს აღარ გაუფორმებს, ან თუნდაც სამსახურში არ მიიღებს, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ასევე კანის ფერის გამო პირს არ შეუშვებენ სასტუმროში და ასე შემდეგ. რაც შეეხება ირიბ დისკრიმინაციას, მაგალითად, ირიბია დისკრიმინაცია, როდესაც სახელმწიფო კრძალავს იმ მოქალაქეთას შესვლას საკუთარ ტერიტორიაზე, რომელთაც თავსაბურავი უკეთიათ. ხო, ჩვენ ვიცით, რომ არის რელიგია, რომელიც რელიგიები, რომელიც მოითხოვს, რომ ქალს ჰქონდეს სახე დაფარული და ეს მიიჩნევა ირიბ დისკრიმინაციად. მაგალითად, 2011 წელს საფრანგეთმა აკრძალა ეს თავსაბურავები, ანუ მთლიანად სახე არ უნდა ჰქონდეს პირს დაფარული და ეს იყო ერთ-ერთი პირველი ქვეყანა ევროპაში, რომელმაც აკრძალა ამ თავსაბურავების ტარება თავის ქვეყანაში. შემდეგ უკვე სხვა სახელმწიფოებმაც მიმართეს, მათ შორის 2016 წელს გერმანიის კანცლერმა განაცხადა, რომ მათაც უნდა მიეღოთ ეს კანონი, მაგრამ რატომღაც შემდგომ არ მისცეს ამას ფორმა და მხოლოდ მოკლედ ანგელა მერკელის განცხადება დარჩა განცხადებად. დისკრიმინაციის ამკრძალავი ნორმები ეხება როგორც სახელშეკრულებო, ისე წინასახელშეკრულებო ურთიერთობებს, მათ შორის ვაკანსიის შესახებ განცხადების გამოქვეყნებისას და შერჩევის ეტაპზე. ვფიქრობ, რომ აქ მნიშვნელოვანია და ყურადღება გასამახვილებელია ვაკანსიის შესახებ განცხადების გამოქვეყნებისას და შერჩევის ეტაპზე დისკრიმინაცია რომ არ შეიძლება, ვინაიდან ალბათ მეც თქვენ ციცით, რომ ძალიან ხშირად ირღვეოდა ვაკანსიის გამოცხადების დროს ადამიანის უფლებები, ვინაიდან იგი იქ მითითებული იყო ხოლმე, როცა არ იყო საჭირო, მაინც უთითებდნენ, რომ უნდა ყოფილიყო პირობითად ქალი 20-დან 30 წლამდე, ან ასე შემდეგ, ხო, მაგალითად დამლაგებელი უნდა ყოფილიყო ახალგაზრდა ქალბატონი, მაღალი, გამხდარი, რაღაცა კრიტერიუმებით, ხო, როდესაც სულაც არ ჭირდება დამლაგებელს, რომ იყოს ქალი ან კაცი 20 წლის ან 60 წლის, ყველა შეუძლია იმუშაოს, ხო, თუ რაღაცა განსაკუთრებული რაღაც ისეთი არ აქვს, ხო, ადამიანს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია დღეს, რომ გადახედოთ ვაკანსიებს, უკვე მინიმუმამდე არის დაყვანილი ამ კუთხით დისკრიმინაცია. მტკიცებისთვის, რაც შეეხება დისკრიმინაციის აკრძალვასთან დაკავშირებული დავის შემთხვევაში, მტკიცების ტვირთი დამსაქმებელს ეკისრება საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 363 მუხლის თანახმად, სასამართლოსათვის სარჩელით მიმართვა შესაძლებელია ერთი წლის განმავლობაში მას შემდეგ, რაც პირმა გაიგო ან პირს უნდა გაიგო იმ გარემოებების შესახებ, რომელიც მას დისკრიმინაციულად მიაჩნია.
Pirs, რომელიც თვლის დისკრიმინაციის მსხვერპლად მიიჩნევს ხო თავს, უფლება აქვს სარჩელით მიმართოს სასამართლოს მაშინაც თუ შრომითი ურთიერთობა, რომლის დროსაც მის მიმართ დისკრიმინაციული ქმედება განხორციელდა, დასრულებულია, ანუ თუ აღარ მუშაობს, ან უბრალოდ დასრულებულია ეს დისკრიმინაციული ქმედება, ამ შემთხვევაშიც შეუძლია მას სასამართლოს მიმართოს. აქ მინდა გითხრათ, რომ მისასალმებელია ის ფაქტი, რომ კანონმდებელი ასე ზღუდავს დამსაქმებელს, ასე იცავს დასაქმებელს, მებულებს, მაგრამ მეორე კუთხით ვინიცავს დამსაქმებელს, ხო, ესეც ალბათ უნდა დაისვას ეს შეკითხვა, ვინაიდან მტკიცების ტვირთი ეკისრება დამსაქმებელს. მე აქ მახსენდება ერთი საქმე, შეიძლება თქვენც გახსოვთ, იმიტომ ძალიან გახმაურებული საქმე იყო ჯიშკარიანი თოდაძის საქმე, როდესაც ახალგაზრდა ქალბატონმა უჩივლა მამაკაც დამსაქმებელს, რომ ასე ახორციელებდა სექსუალურ შევიწროებას. საქმე მივიდა სასამართლომდე. Ძალს დადგინდა, რომ ქალბატონი არ ამბობდა სიმართლეს და არ ხორციელდებოდა მასზე სექსუალური შევიწროება. მართალია, სასამართლომ გამოიტანა გადაწყვეტილება და არ დადასტურდა დამსაქმებლის ბრალეულობა, მაგრამ დამსაქმებელმა მიიღო ძალიან დიდი მორალური და მატერიალური ზიანი და ცხადი არა მარტო მან, მისმა ოჯახმა. ამიტომ ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად აქ ცოტა მეტი ბერკეტი უნდა არსებობდეს იმის, რომ ესე მარტივად არ დასდოს ბრალი დასაქმებულმა დამსაქმებელმა. Მაგრამ რა თქმა უნდა, მე არ ვიცავ ხა დამსაქმებლის უფლებებს, მაგრამ რატომაც არა, თუ ირღვევა, ისიც ადამიანია და მისი უფლებებიც უნდა იქნეს დაცული. არვით, თუ არ მეთანხმებით, შეგიძლიათ დაწეროთ ჩატში და მე სიამოვნებით გავეცნობი. მინდა გითხრათ 2-3 სიტყვა საქართველოს სახალხო დამცველის შესახებ, კანონმდებლობა დისკრიმინაციის აღმოფხვრისა და თანასწორობის უზრუნველყოფაზე დამხედველობის ფუნქცია 2014 წელს სწორედ სახალხო დამცველს მიანიჭა. ეს მიანიჭა მას შემდეგ, რაც ანტიდისკრიმინაციული კანონი ამოქმედა, მას უფლება აქვს აწარმოოს დისკრიმინაციის ფაქტების შესწავლა, მორიგების პროცედურა, დურა გასწეს რეკომენდაციები როგორც კერძო ასევე საჯარო პირების მიმართ და ასე შემდეგ. სხვათა შორის, რომ გადახედოთ სახალხო დამცველის გვერდს, ხომ ძალიან ბევრი მიმართვა აქვს სახალხო დამცველს ამ დისკრიმინაციის კუთხით და ძალიან ბევრი რეკომენდაცია აქვს გაცემული სახალხო დამცველს. აქედან მინდა სულ ორი მაგალითი მოგიყვანოთ, ერთი პირდაპირ დისკრიმინაციის კუთხით და მეორე ირიბი დისკრიმინაციის კუთხით. ხო, 2020 წლის 17 ნოემბერს საქართველოს სახალხო დამცველმა წინა სახელშეკრულებო ურთიერთობაში შეზღუდული საძლევლობის ნიშნით პირდაპირ დისკრიმინაციის დადგენის შესახებ რეკომენდაციით მიმართა კომპანია მეღვინეობა ხარებას დირექტორს, რადგან გამცხადებელს უარი ეთქვა დასაქმებაზე იმის გამო, რომ მას მარცხენა ხელზე აქვს სამიანო დამბლა. ხო, აქ რა არის მთავარი? მთავარი არის ის, რომ დამსაქმებელმა არც კი დაინტერესდა დამსაქმებელი იმაში, რომ დაუშვათ რეალურად ამ ადამიანს შეძლო თუ არა იმ დავალების შესრულება, რაც მას მოუწევდა იმ შემთხვევაში, თუ დამსაქმებელი მას დაასაქმებდა. ეს არის ყველაზე სამწუხარო ფაქტი. ანუ როდესაც გაიგო დამსაქმებელი, იგი იყო რაღაც ანუ სამიანი დამბლა ჰქონდა მას, გადაწყვიტა, რომ არ გამოადგებოდა ასე ვთქვათ სამსახურში და უარი უთხრა მას დასაქმებაზე, აი პირდაპირ აი ამ მიზეზით. რაც შეეხება ირიბ დისკრიმინაციას, 2020 წლის 21 დეკემბერს საქართველოს სახალხო დამცველმა ქესიშინშით ირიბი დისკრიმინაცია დაადგინა, ვინაიდან სექსუალური ძალადობის მსხვერპლს ორჯერ ჩაუტარდა ექსპერტიზა სამხარაულის ბიუროს დეპარტამენტში მამაკაცი ექსპერტის მიერ, ვინაიდან ქალი ექსპერტი არ ყავდათ და სახალხო დამცველმა მიჩნია, რომ ეს არის ირიბი დისკრიმინაცია, ვინაიდან აი ასეთი ძალადობის მსხვერპლ ქალბატონს ჩაუტარდა მამაკაცის მიერ ექსპერტიზა, რაც ცხადია არ იქნებოდა სასურველი, რადგან ეს ქალბატონი ახსნა განმარტებაში აღნიშნავდა, რომ მას მძიმე ფსიქოლოგიური მდგომარეობა ჰქონდა. მინდა გავამახვილოთ თქვენი ყურადღება ცვლილებებზე შრომის კოდექსში, რაც ცვლილებები შევიდა. საკმაოდ ბევრი ცვლილება გვაქვს შრომის კოდექსში, ძალიან ბევრი მისასალმებელია, ძალიან ბევრი ქვეპუნქტი ჩაიშალა, ცალკე მუხლად იქნა გადატანილი, დაემატა რამდენიმე თავი და საკმაოდ გაიზარდა წინა შრომის კოდექსში, სანამ ცვლილებები შევიდოდა 2020 წელს, შედგებოდა 13 თავისა და 55 მუხლისაგან. ამჯერად ჩვენი შრომის კოდექსი შედგება 20 თავისა და 87
მუხლისაგან და დამეთანხმებით, რომ მართლაც გაზრდილია კოდექსი. Რა თქმა უნდა, ხოლმე ყველა ცვლილებაზე ყურადღებას არ გავამახვილებ და ამით არ დაგხლით, მხოლოდ იმაზე გავამახვილებ ყურადღება, რაც ჩვენ თემა მოიცავს. Და გეტყვით, რომ ცვლილება შევიდა მეორე მუხლში, ეს არის შრომითი ურთიერთობა, აქედან ამოღებული იქნა მეოთხეს პირველი, მეხუთე, მეექვსე და მეშვიდე პუნქტები, რომელიც მოიცავდა დისკრიმინაციის სახეებს, სახეებსა და სექსუალურ შევიწროების განმარტებას და ასე შემდეგ. ეს ცნებები და ეს მუხლები, რაც ქვეპუნქტები, რაც ამოღებული იქნა, გადატანილი იქნა ცალკე თავად, ნუ ჩამოყალიბდა უკვე ცალკე თავი. ეს ნიშნავს იმას, რომ უფრო სერიოზულად უდგება კანონმდებელი ამ საკითხს და ცდილობს დაიცვას თავისი მოქალაქე სხვადასხვა დისკრიმინაციის ფორმისაგან. ეს გახლავთ მეორე თავი, შრომითი დისკრიმინაციის აკრძალვა, რომელიც შედგება სულ ექვსი მუხლისაგან. მეოთხე მუხლი არის შრომითი დისკრიმინაციის ცნება, სადაც განმარტებულია რა არის დისკრიმინაცია, პირდაპირ და ირიბი დისკრიმინაცია, შევიწროება და ასე შემდეგ. ეს მუხლი დაწვრილებით მოიცავს ამ ყოველივეს. მეხუთე მუხლი გახლავთ დისკრიმინაციის აკრძალვის ფარგლები, ანუ აქ მოცემული გვაქვს ის, რომ დისკრიმინაცია აკრძალულია როგორც სახელშეკრულებო, ისე წინა სახელშეკრულებო ურთიერთობის დროს, რომელიც მე თქვენ ცალკე ჩაგიშალით და მოგახსენეთ. მეექვსე მუხლი გახლავთ სამუშაოსათვის დამახასიათებელი მოთხოვნები, ანუ ამ შემთხვევაში არ ჩაითვება დისკრიმინაცია თუ დამსაქმებელი მოითხოვს გარკვეულ კრიტერიუმებს, იმიტომ რომ მის საქმიანობა სჭირდება ასე პირობითად. ეხა თუ დამსაქმებელმა, რომელსაც აქვს სამშენებლო კომპანია, მოითხოვა რომ და ვაკანსია გამოაცხადა, რომ მას სურდა მამაკაცი გამოხმაურებოდა და უშად რაღაც ასაკის ფარგლებში, იმიტომ რომ შესაძლებელი იყო მძიმე სამუშაოები, აქ არ იქნება დისკრიმინაცია. მტკიცების ტვირთით ჩვენ განვიხილეთ, რომელიც მოცემული გვაქვს მეშვიდე მუხლში, და აღიხსენეთ, რომ მტკიცების ტვირთი ეკისრება დამსაქმებელს. მერვე მუხლი არის დაცვის ამ მხარდაჭერის განსაკუთრებული ღონისძიებები. ესეც არ ჩაითვლება დისკრიმინაციად თუ რომელიმე პირის მიმართ დამსაქმებელი განახორციელებს განსაკუთრებულ ღონისძიებებს, თუ კონკრეტულ დასაქმებულს ჭირდება აი ეს მხარდაჭერა დამსაქმებლისაგან. გონივრული მისადაგებაში, რომელიც არის მეცხრე მუხლი, აქ დამსაქმებელს ეკისრება ვალდებულება, რომ ყურადღება მიაქციოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და შეუქმნას ისეთი გარემო, რომლითაც ისინი განვითარდებიან და წევენ წარმატებას ისევე როგორც სხვა ადამიანები. აი ეს გონივრული მისადგებაში უფრო ყურადღება გამახვილებულია შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირებზე. ასევე ჩაემატა 78 მუხლი, ეს არის დისკრიმინაციის აკრძალვის პრინციპის დარღვევა. აქ უკვე სანქციებზია საუბარი, კერძოდ კი თუ დაარღვევს დამსაქმებელი რომელიმე პუნქტს, გამოიწვევს გაფრთხილებას ან დაჯარიმებას შრომის კოდექსის 77 მუხლის პირველი პუნქტი დადგენილი წესით. ეს არის ჯარიმის სამაგიო დენობა, ანუ 77 მუხლში, რომელიც ასევე არის ახალი, ჩაემატა განიმარტა, უფრო ცხლად არის გავცობილი, რომ თუ პირი დაარღვევს, რომელიც მე მოგახსენეთ, ან დაეკისრება მას ჯარიმა სამაგიო დენობით, კონკრეტულად კი აი მაგათად თუ ფიზიკურმა პირმა, რომის შემოსავალიც არის 100,000, დაარღვია ეს ყოველივე, მას დაეკისრება ჯარიმა 200-დან 400 ლარამდე. თუ იურიდიული პირია, უფრო მეტი, და თუ მეტი შემოსავლის მქონია, ხადია უფრო თანხა უფრო იზრდება. თუ განმეორებით დაარღვია დამსაქმებელმა აღნიშნული ქმედება, ხო, განახორციელ აღნიშნული ქმედება, იგი დაჯარიმდება ორმაგიო დენობით. აქვე შენიშნით სახით ვიწერია ეს, რომ დამსაქმებელი არ თავისუფლდება იმ შემთხვევაში, თუ დასაქმებული, ანუ მისი ერთი დასაქმებული პირი დისკრიმინაციას განახორციელებს მეორე დასაქმებულ პირზე. ამ შემთხვევაში იგი ვალდებულია, რომ აღმოფხვრას ეს მოქმედება, აცნობო შესაბამის ორგანოს და მიიღოს ასევე ზომები, რომ იყოს ჯანსაღი გარემო მის სამუშაო ადგილზე.
აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით გერმანიის ანტიდისკრიმინაციული კანონის შესახებ, ასევე აქაც იგივეს იმეორებს გერმანიის ანტიდისკრიმინაციული კანონი, რაც მე ახლა მოგახსენეთ და არ გამეორდები, ანუ აქაც ერთი განსხვავება არის აქ, რომ გარდა იმ ყოველივესი, რომელიც მე მოგახსენეთ, დამსაქმებელმა უნდა შექმნას ჯგუფი, რომლებიც განიხილავენ დისკრიმინაციის ფაქტებს, ანუ თუ რა მოხდა, რატომ მოხდა და ასე შემდეგ. დამსაქმებელმა ასევე უნდა მოამზადოს თავისი თანამშრომლების სათანადო წესით, რათა არ მოხდეს სხვა თანამშრომლების დისკრიმინაცია, და ალბათ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ხშირად ხდება ის, რომ უნებლიეთ ხდება ადამიანის დისკრიმინაცია, და ფიქრობ, რომ თუ საწყისივე ეტაპშივე აუხსნის დამსაქმებელი დასაქმებულს, რომ ესა თუ ის ქმედება არის დისკრიმინაცია, თუ ადამიანი შეგნებულია და არ სურს მას რაღაც, არ აქვს რაიმე უკაცრავად და გადახრები, ასე ვთქვათ, არ განახორციელებს იგი სხვა ადამიანის მიმართ დისკრიმინაციას. დასკვნის სახით მინდა გითხრათ, რომ დღეს ინფორმაციულ ეპოქაში ადამიანის უფლებების დარღვევა, ძალადობა და შევიწროება სამუშაო სივრცეში შეიძლება ყველგან მოხდეს, და ამაში ალბათ დამეთანხმებით, მითუმეტეს დღეს ინფორმაციულ ეპოქაში შეიძლება მოხდეს როგორც ინტერნეტ სამყაროში, ასევე ფიზიკურ სამუშაო ადგილის დროს. ამ გლობალურ გამოწვევას სამწუხაროდ სათანადოდ ვერ პასუხობს ჩვენი ქვეყანა, მიუხედავად იმ რეფორმებისა, რომელიც მან გაატარა, და ახლა მე მოგახსენეთ, რომ არაერთი ცვლილება შევიდა კოდებში, და ეს ძალიან კარგია, და ცდილობს ჩვენი სახელმწიფო, რომ დაიცვას თავისი მოქალაქეები, მაგრამ ჯერ კიდევ ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო ამასთან დაკავშირებით. ვფიქრობ, რომ საქართველოსათვის განსაკუთრებული მნიშვნელობას იძენს კარგად დაწყობილი სამართლებრივი უშიშროების სისტემის ჩამოყალიბება. ჩვენი სახელმწიფო სიცოცხლის უნარიანობა დიდად არის დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად შეუძლია მას მისი მოქალაქეების უშიშროებისა და კანონდაცული ინტერესების უზრუნველყოფა. აქვე მინდა გითხრათ, რომ სამართლებრივი უშიშროებაში მოიაზრება ადამიანის პირადი თავისუფლების, ხელშეუხებლობის, სხვა უფლებებისა და კანონიერი ინტერესების აღიარება და ისეთი სამართლებრივი ინფრასტრუქტურის შექმნა, რომელიც უზრუნველყოფს მთლიანად პიროვნებისა და საზოგადოების დაცვას. აი, ეს გახლავთ სამართლებრივი უშიშროება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, როგორც მოგახსენეთ. ჩემი დღევანდელი საჯარო ლექცია მინდა დავასრულო სიტყვებით: ყველა ადამიანი იბადება თავისუფალი და თანასწორი თავისი ღირსებითა და უფლებებით. ეს გახლავთ ადამიანის უფლება და საყოველთაო დეკლარაცია, 1948 წელი, 10 დეკემბერი. მადლობთ ყურადღებისათვის. ძალიან დიდი მადლობა, ქალტარინო, საკმაოდ საინტერესო ლექციისთვის. ჩატში რამოდენიმე კითხვა არის, თუ გექნებათ, ანუ გადავდოთ. კი ბატონო. და შემდეგ. კი ბატონო, კითხვა გვაქვს ესეთი: ანზორი, ხო? ხშირად მაღაზიაში სტუდენტები კონსულტანტად მუშაობენ, სწავლაში ხელს არ უწყობენ, აქვს თუ არა დამსახურებას ვალდებულება სწავლის. კი ბატონო, მადლობთ შეკითხვისათვის. ძალიან ხშირია ის, რომ სხვადასხვა ობიექტი, ძირითადად ეს სუპერმარკეტებზია საუბარი, ირღვევა შრომის კოდექსით გათვალისწინებული მუხლები. სამწუხაროდ ძალიან ცუდი რეალობა გვაქვს ამ შემთხვევაში, მაგრამ აქ როგორ არის, რომ კი ბატონო, დამსაქმებელი ვალდებულია, რომ დასაქმებულს ხელი შეუწყოს, მაგრამ კოდექსში გვიწერია, რომ ვალდებულება აქვს იმ შემთხვევაში, როდესაც უშუალოდ მის საქმიანობას ეხება, ხომ? ანუ თუ შენ გინდა, რომ რაღაცა კურსები გაიარო, რათა ის კონსულტანტის უკეთესი კონსულტანტი იყო, ვიდრე ხარ პირობითად, ამ შემთხვევაში დამსაქმებელი ვალდებულია, რომ ხელი შეგიწყოს და გამოგიყოს რაღაცა დრო. მაგრამ ესე, როდესაც უშუალოდ სტუდენტი ხარ, ამ შემთხვევაში კანონი არ ავალდებულებს დამსაქმებელს, რომ დაუშვათ რაღაცა შეღავათი გაგიწოს, თუმცა ალბათ ადამიანური მომენტი უნდა იყოს აქ უფრო მეტად, ვიდრე რაღაცა კანონის ძალით შეუწყო ადამიანს ხელს, იმიტომ რომ იმ დამსაქმებელს უნდა ესმოდეს, ჩემი აზრით, იმდენი, რომ თქვენ სტუდენტები ხართ, ჩვენი ქვეყნის მომავლის შვილები, და თქვენ უნდა მოხვიდეთ ხელისუფლებაში, ამიტომ ყველაფერი უნდა გააკეთოს მან თქვენი წარმატებისათვის. კითხვა?
პარლამენტს რაც შეეხება ცოტა ქალიო ხო ამ შემთხვევაში პარლამენტში უკვე შეიყვანეს ქალები რაზეც ძალიან ხშირად საუბრობენ და აბობენ რომ აი ამ კუთხითაც გავთანაბრდითო და აღარ არისო დისკრიმინაციაო ესეც ალბათ დაიხვეწება და უფრო შესაბამისად უფრო მეტი ქალი იქნება კიდე ილია გვეუბნება რომ მე მუშაობდი მარკეტში და ნამდვილად ყველანაირი ხელშეწყობა მქონდა ხო, ბევრი ამია დამსაქმებელს დამოკიდებული. კი ბატონო ილია, ნამდვილად მეც ეს ვთქვი, რომ ადამიანური ფაქტორი უნდა არსებობდეს და დამსაქმებელმა შეუწყოს დასაქმებულს ხელი. ძალიან დიდი მადლობა, ქალ ბატონო ნინო, თქვენი დროისთვის და დამსწრეებსაც მიუხედავად ამ სახალხო განწყობისთვის, ასევე ძალიან დიდი მადლობა, რომ აქტიურად გვესწრებით ორგანიზებულ საჯარო ლექციებზე და ჩანაწერს განვითავსებთ ჩვენს გვერდზე ტრადიციულად და გისურვებთ, რომ ბედნიერ წელს და ჯანმრთელობას, რაც ყველა თავარია. ძალიან დიდ მადლობას გიხდით მე ყველას რომ შემობძანდით და ისწარეთ ჩემს საჯარო ლექციას იმედი მაქვს რომ თქვენთვის ინფორმაციული იყო უფრო მეტი მინდოდა რომ წარმომედგინა ამ საკითხთან დაკავშირებით იმიტომ ძალიან ვრცელი თემაა მაგრამ ნუ ლექციიდან ფორმატიდან გამომდინარე არ მინდოდა რომ დამღლელიც ყოფილიყო სიმართლე რომ გითხრათ ამიტომ ეცადე რომ იმ ძირეულ საკითხებზე გამემახულებინა ყურადღება რაც იყო პრობლემატური და რასაც მოიცავდა უშუალოდ ეს თემა წარმატებას გისურვებ წარმატებულ და ბედნიერ ეს გისურვებთ და მეტია რომ შემდგომში შევხვდებით უკვე აუდიტორიაში. მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობა ნახვამდის. ბედნიერად, წარმატებები ყველას. ნახვამდის. ნახვამდის.